მოგესალმებით ყოველს კეთილი სურვილებით. როდესაც ამყაროს ცენტრი, რომ ერთი აღარ არის და არი ადამიანი, მერე ადამიანი თავის წესებს ანიჭებს აბსოლუტურ მნიშვნელობას და ყოველს ბავალდებულებს, რომ ამას გავყოთ. აიხლა რამდენად სწორია, რომ აハჯი უსოპი არის დამნაშავე იმაში, რაც ჩაიდინა ბიზმა, გაზილმა, ძიძიშვილმა, საფარ ბეგმა. და რომ უსმენნა მაგან, ადგა და თვითონ მოიგლო თავი. და იგევე შეჭახის ესე გადაკვით გურამიშვილიდან აიღო აგაკი წერეთელს ზ წინ გურამიშვილი არის ხო ერთი არის 19 საუკუნე 18 საუკუნე ამიტომ ჩვენ რომ ამას გვასწავლიან ხო გაგუგდება ძვალმილში და უკვე ეს წინა აღმეგობაში მოდის ქრისტიანობასთან და ქრისტიანობა ნახეთ რიტუალათიქცა რიტუალური გაგება აქვს ქრისტიანობაზე და ცოდვაზე და ნახეთ როგორ უқуრებს თუ ეს ცოდვა საერთაიდეს რაღაც გამოლენას იგი და არ დაავადდება ეს ხო ყვილი არის რინასწავლის ამას ესეთ რამეს ჩვენ ვიცით რომ კრისტিয়ანი ავადდება, კვდება როგორი შეხვდა 70 წლის ასაკში დავითი, ხანდაზმულობას ხო? იყინებოდა კაცი. ციოდა მას და ახალგაზრდა გოგონა ჩაუწნეს რომ გამთფარიყო, განასექსუალური თვასაზესით. მას ეს პრობლემა ჰქონდა. ასევე ცუდად იყო უაამრავი მეფეები ისრაელისა. როგორ ფიქრობთ, ისააკი არ დაავადდა? იაკობი ეს უკვე სექტანტური რაღაცებია და დაან ესეთი მისტიკური რელიგიური რო თუ შენ არაფერს არ დააშავებ არც დაავადები არაფერი არ მოგივი და ამას მე ჩვენ აჯამებდნენ მიყვართ მაგალთად ადამიანი არაფერს არ არაშავებს და განა თქვენ რაიმე დაგიშავებიათ ცხოვრებაში ახლა რაღაცა მოიქვდა რაღაცა თავში ხან ფეხსაცამოукраვა ეს ახლა მისტიკა არის ფეხსაცამს მოукраალთ წავიქცევით ხო შეიძლება რაღაცა დაგვეცეს თავზე თუ არ დაგვეცება გაყრას მანქანა. ამიტომ რა ეს რა ფატალიზმსთან მივდივართ ჩვენ. ფატალიზმი ეს ბედისწერის ფილოსოფია არის და ქრისტიანობა ამას უარყოფს. ქრისტიანობაში ადამიანე არის არსება ღმერთის ძgetChildren და მასზეა დამოკიდებული. ამიტომ ვინ აი და ღმერთს დახშორდით, აქედან დაიწყო უბედურება, რომც არაფერი არ დააშავო, თქვენ არ ასოდეს, არავისთან მაინც დააბერდები და გარდაიცვლებთ, მაინც დაავადდებით. ძალიან ბევრი ადამიანს არაფერი არ დაუშავებია და მაგალითად 3 წლის ბავშვი არაფერი არ დაუშავებია. რატომ დააშავოს 2 წლის ბავშვი? დაიბადა თუ არა ხარობს მშობლები და უცებ აღმოჩნდა დაავადება лейკემია და ასე შემდეგ. ამიხსნით ნეალმაზე. ნახეთ, როგორ უқуრებს ესე იგი თავი რო ტკივა, ესე იგი რაღაცა ცოდვა, ესე იგი სულ შეშინდება, ეს აღარაფერს აღარ გააკეთებს, აღარ ამოქმნებს ცხოვრებას, იმიტომ რომ ჩვენც მხოლოდ სოციუმში და ადამიანებთან ურთიერთობაში ყოველთვის შეცდომებს დაუშვებთ. ყველა ძულებს ეს სოციალური გარემო ადამიანები სულ სიმართლით უივლით ამ ცხოვებაში. ამიტომ არის პატარ-პატარა რაღაცა სოციალური შეცდომები, რომელიც არ ამახინჯებს ჩვენ პიროვნებას. ამიტომ ესე არ აღვიქვათ, რომ უი მეც რა არის? ავტობუსში რო პირველი მე ავედი და მეორე რიგი დავარგვიე, ამიტომ ჩემოდاني რომ მოვხთა ავტობუსში, უი იმის ბრალის რო არ გავუშვი. ეს ანალიზირება სწორი არ არის. იმタブトゥე ストორი არის ახთო წელიში რო წერია ჩვენი პრობლემა დაიწყო მას მერე როცა ადამიან ღმერთ დაშორდა. დაშორდა ესე იგი აცთან მიზანს და ენტროფია დაიწყო. ესე იგი ენტროფია არის მუდმივი, აი ეს პერმანენტულად მიდის უцვეთად ფინალამდე დაшла ჩვენი. და რეაფორმით მოხდება, ამას მნიშვნელობა არ აქვს. შეიძლება მანქანა დაეჯახოს мы возраземებთ ამას იმას რომ იცი რა არის მე მანქანა არ დამეჯახებოდა გუშინ მე ზობელისთვის ცუდი სიტყვა არ მეთქვა ეგ არის ტყუილი ძალიან ბევრი ადამიანი სტალინე მაგალითად 70 წელი ჩოჩხლა ალერარიანეს არის მაშინ სამდევლებაში უამრავი ხალხი არასწორად შეخورებს მაგრამ არც ავადდებიან არც კვდებიან შიოლაშვილი 80 წელს უახტებია მაგრამ რაც ამას ისულელე ჩაირინა მაშინ هونდა მოკტარიყო აქამდე ეს იმას კი არნიშნავს რომ რა კიღა შიოლაშვილი 99 წელი ცხოვრობს, ცოდვა საერთოდ არ ჩაუდენია და არც ფიქრეა. ეს ღმერთი გადაצვიდას ამას, ყველა ვარიანტი შიოლაშვილი მოკვდება და ყველა ჩვენთან გან. ამიტომ თავი აქცენტი უნდა დავსვათ იმაზე, რომ ღმერთს როდაშორდა ადამიანი, აქთან შემოიდა დაავდნა და ასე შემდეგ. ამიტომ ცოდვილი ბუნების გამო ჩვენ ცოდავთ და ვავადდებით და მკვდებით. ამიტომ რა არის საჭირო? ცოდვილი ბუნების გამოსყიდელი იესო ქრისტეს წმენაში, გამાગრება და ეს კი არ გამურიცხავს ჩვენ ამ ამჟამინდელი შეულის ჩამოშორებას. სამაგეროდ სულს არაფერი არ მოსდის. და ეს უნი ახალ შეულს ელოდება. აი რა ცუდ სამსახურს უწევს არასწორი ქრისტიანობა სახელმწიფო მართამდებული როგორ აღიჩინებს. ეს ვღარა ფაქტურად ეს ვერაფერს ვერ გააკეთებს. დრო ავტობუსში ავა რაღაცა მოხდა ფეხსაცმ მოკრა. სულ შეშინებული იქნება ესა. და უნდა გამოთავისუფლდეთ სურწმენებისაგან. ეს სურწმენის მსხვერპლია. ვერერ ყო რა არის ცოდვა, რა არის ცოდვის გამოვლენა. ხოდა მანამდე რო უსმენდი თმას რომ გმართებს, აუკლათ ამ ზელი, იმიტომ რომ კარკათ ვერ აღზარდა შვილი. ესე იგი დახოცოთ ყველა მშობლები ჩვენ? ესე იგი მე რო რა ამ ზარდა კარკათ ეზე ჩემ მოკლდა მამაჩემი? რომელი მშობელიერო თუდათ ღზდის შვილი? საერთოდ განფტაშიცაც არა აქვს, ხო? ამიტომ მეوادგეთ ახლა მე რო კარგი არა ვარ დაoverline დედა მას? რა მსოფლმხედველობაა ეს არაქრისტიანული, ჰუმანიストური და ათეისტური. ამიტომ ის, რაც აგაგი წერეთელმა შემოაგდო, ეს იყო ჰუმანურ საწესებზე შექმნილ ნაწარმოები და თავისი დროის პედაგოგიურ კოლექტივს აკრიტიკებდა. ეს ახლა ორიგინალური კი არა, ამას პუშკინიც აკეთებდა. შეიძლება არ იყოს ეს პუშკინი ხომ? და მეორე აგაგი წელე 1840 წელია. პუშკინი 37 1827 წელს გარდაიცვალა. ხომ? მაგდროს იბადებდა ილე ჩავჯავაც. ასე რომ, ჰუმანიზმი, ეს ისეთი პასუხისმგებლობა, როცა თან და თან ცენტრში ათავსებ ადამიანს, თავისი განათლებით და წარმოდგენებით, აღმერთს კიდევ შედობები. ამ კიდე აღმერთისე, როცა დააგჭირდება, მე რა დაუძახებ? მოდი აღმერთო, ეხლა მჭirdები, რომ აგური მოხვდა თავში და მიშველი. და ეხლა რო კარგათavar, ძად დამანები თავი. საბჭოთა კავშირის სხვა მას აღგვსავლდნენ და ყველაფერს აბრალებდნენ პედაგოგებს. ყველაფერს აბრალებდნენ მშობლებს. ბიბლი არგვეუნება ამას რომ შობლის ბრალია ბავშვის ისა ან შობელი რომ რააცუ ჩაიდას ბავშვზე გადადის ამას არ დაასწורებს ბიბლია ძალიანაც ჩვენ წოდებული ბუნებისავართ შობლებით და შვილებით წოდვაში ვიბადებით და ქრისტეს თუ არ შეხვდებით წოდვაში კვდებით და წოდვაში სიკვდილი ხმერც სამუდამოდ أشורה და ამას ახლა სკოლაში რო გასწავლიან და რა ამით ამით გაკრიტიკებული იქნა ის - სსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსს ეს რომელ ეხუთ საუკუნესო აიხლა რუსთაველი რა თქმა უნდა სათავეში. ასე რომ ერთერთი ეს არის სტუმარ მასპინძელი, გამზდელი მედიქართლისა და ეს ჩვენი რუსთაველის ხომ ეს ხუთ საუკუნის მოემა რო გიხართვი ნუ და გაიხსენოთ და აიხლა ა ეს პედაგოგიური რაღაცა شهედულებები თვითონ რო სკოლაზე აქცენტი ოჯახზე აქცენტი მაშინ სახელმწიფოზედაც გავილეთ სახმწიფო რატო არ არის დაამნაშავე, როცა ასე չმოგვაყალიბა ჩვენ რა, რატო შევჩერდეთ ჩვენ მენდმენტის მასშტაბებში? აი რატო? ის მასშტაბები აღსდილი არის გარანტიების სისტემიდან. და რაც დაავალეს იმას მასავდეს. და თუმე რამე დავაშავე მასავლებთან, მასავლებელი რატო დანაშაულე? აა ასე სახელმწიფო გარანტიების სისტემასთან ნამივიდე. ეს ამოიცნეს, ვთქვათ, პუშკინისა და აგაგი წერეთლის ენმაში, იდეა, რომ ეს აკრიტიკებს სახელმწიფოს და იმიტომ იყო გარყეული კრიტიკაც ამ პიროვნებების მიმართ. ხო, დებილები ხომ ახო მიხდნენ, ხო, კონკრეტულად მასებებს, გარ მასებელი ვინ არისო? მასებელი არის განათლების სამინისტროს მერც არგზამლეა მათ შორის სკოლაში, აგრეთ სხვაზე აყვანილი და განათლების სისტემის მიერ გაცემული დიპლომი, ეს არის მისი цар მომადგენელიჩია სკოლაში. და ვერ გადაუხོვეს ვერაფერს და თუ მისი ძავლა განათლებით ბავშვი რაღაც შეცდომას დაუშვეს მასევილ მომოი კლას თავი? ა გავჩერდეთ? განათლების სისტემა უნდა შევცვალოთ. იმიტომ იმი განათლების სისტემის გუპორი არის პედაგოგი. რა მეთოდოლოგია ასწავლეს, ის გამოიტანო. ელა შეიძლება აი хаჯი უსუფსა და საფარბექს და რაღაცა ახლა განაჩნია ახლა მასშტაბებლობა რაში არის? შეიძლება გვასწავლონ კონკრეტული პროფესია, მაგრამ ეთიკი სწავლა შეიძლება აი ეთიკა როგორ ნავასწავლოთ ადამიანს ზნეობა, მოქმედება ამათუ იმ სიტუაციაში. ააハჯიუშუბე იმას ასწავლეთ, რომ ძიძიშვილის წოლი გააბატე რო. ამას ხوارასწავლეთ. იგევე კაკი ეცახის მაგას ხო? მაგრამ მარტო წვხნა რას უსამს თუ ბონებანც არ უშველა. ეს კი არიწდება ხოლეს. ზა ამ შემთხვევაში ბონება გავიდეთ ხმერთან. ბონება ხა მატერიალური მომე აფესარმიშვლის. მარტო წვხნა? მას აღსავლებსა მე არაფერს არ მეზამს. ეს აჯოჩიფის თვითკვლელობა, ეს არის გარანტების სისტემის თვითკვლელობა. ეს Ona შეიძლებაოს. და რაზეა დამოკიდებული გარანტების ეს ვისთან არის სატანასთან თუ ღმერთთან? სკოლაში ხנה საბჭოთა სკოლებში ამას ასწავლიდნენ სულელურად, მარქსისტული გაგებით. და მასობელებდა რაზეც უნდა იყოს მუდმივი კონტროლი. საწალი მასობელები არის სტრესერული ყო, ვიღაცა დებილი შვილი არის, ვიღაცა მასაებليس რაბრალია, იქ აღზარდოს ეთიკაში თუ საგანს ასწავლოს. პედაგოგი შემოავლევა რა ის რო ეთიკური და ზნეობრივი ნორმებით ასწავოს ვიღაცის ბავშს საგნის მასავლებელია და პროფესიულად უნდა აღზარდოს საწესებს ასწავლის რომ იგი საზოგადოებაში მერე გამიდეს და თავისი სწავლა გამოადგეს საზოგადოებას პედაგოგი არ არის შეერერე საბჭოთა კავშირში კი ადანაშაულებდნენ რაღაცა მოხდებოდა სკოლაში დირექტორსაც მოხსნიდნენ მასავლებელსაც მშობლებსაც მეადგენდებოდენ კატასტროფული იყო ეს სოხმხელეულობა მარქსიზმის სოხმხელეულობა იმიტომ იყო ბოროტება რომ კოლექტიურის იყო ეს. ერთი დაახშევდნენ და ყველას დახსნიდნენ. განსაკუთრებით უპატრონოებს და ერთ დანარჩენებს ჩააჭობდნენ. რაი კომუნძევიდან და იმ და ყველა იხსნებოდა. საშინელებაა ხო? და ახლა არა კაცო, ყველამ თავის თავი უნდა აკეთოს. დღეს ქართულ სკოლებში მასავებელი არ არის არაფერში დამნაშავე, ახლა დებილი ვერ სწავლობს, რა მასაველი საქმე არი. 45 წუთი მა საგანი უნდა ახსნას და 20 და 30 მოწაფე როგორ გაიგოს რომელი ოჯახიდან რა არის და როგორა? ამდენად მორალი, ეთიკა და მთელირიგი რაღაცა ბავშვს სწავლობს ოჯახში. ეს რაც ოჯახში არ არის, პროფესიეს იგი, ქიმია, ფიზიკა და ასე იგი, სკოლაშია. ამიტომ უნდა მოუხსნათ მასავლებს მორალულ ეთიკურს და ბავშვსა. ეს გადავითანოთ მშობლელზე. და მასები ლაქრაფები, საბწუთა ყвшиში, მასები იყო ყველა ფერში დამნაშავე. არა მხოლოდ და მე რე მშობლებს და ყველა ყველა ადამიანში რატო? იმიტომ რომ ბავშვი ეს არისო ინდივიდი, ეს ხო ერთობლიობა მასაების, მშობლის, ხო გაგიმართეთ ადამიანის არსება, როგორ განმარტა მარქსმა? ლიჩნოსი, პიროვნება რა არის ადამიანის მარქსის თანახმად? საზოგადოებრივი ურთიერთობა და ერთობლიობა. ხო? ადამიანი არის საზოგადოებრივი ურთიერთობების ერთობლიობა. საზოგადეობა კი არის ყოლის მმართველები. ესე იგი მე როგორც ასეთი თავისუფალი არავარ. დეტერმინირებული ვარ საზოგადოებიდან, ოჯახიდან და წართმეული მაქვს მე არჩევანის უფლება, რობოტი ვარ. ას ამით გამოიჩეოდა სუბიექტთა კავში როგორც ბოროტების ნაირ სახეობა და აიხლა რო დაანგრეს, რა დაანგრეს, ვერაფრით ვერ გავიგე რა. რა დაინგრა სუბიექტთა კავშირში რო დაინგრა, მე ამიხსენით. აბსოლუტურად არაფერი და აი დაנגრევებით ცხოვრება მიდის დაנגრეული რესპუბლიკები. ყველა დაנגრეულია ეს ჩვენ შევლახდეს არამარად რუსეთის ნახეთ რა დღეშია. რუსეთე რუსეთს აღარ აკავს. საზschutzაკებში რაღაცა შეკოწიცებული იყო. ეხლა რა არის? ეს რა კლასები დაპირისპირებული არიან და არის სიღატაკე და გამდიტრება და გარკვეული ისყალიმდება ქვეყნებში. საქართველოს ჩამყალიბ და მდიdartა კლასი. და მაგათი ეგ საქართველო, ღარიბებისთვის, ძალყე საქართველო, რომელიც გარკვეულად ამ დედართა კლას ეკამათება. მაგრამ არადები სიმყავს ახოთ და ღარიბებს რა შეუძლია ღარიბს არაფერი. არჩევნებსაც ვერა წოვს ღარი. ასე რომ ძველი თემების გამეორებაა ესე და randomi uzdeli vamshvari da andros razdilobi ani dedmama qals da ratsesi eri me rats minakhia da vigindara shvilebi da ძალიან მაგარი დედამამა, ძალიან მაგარი რა ის ფილით ამაშობს დედამამასთან ჭირდება და ვითომ კაი ტიპია Gare საშინელებაა. ამტომ Gare-ჩული რააცას დააშევს. წავიდა და დედამამა დახოცოთ რომ ეს ვინ გაზერდეო. და პირიქითაც ბევრი მინახია უვარგისი მშობლები და შვილები საუკეთესო. ماشي რა გავაკეთოთ შვილი რო საუკეთესო როგორი მოიქცეთ. ახლა ვინ მოკლოთ? ამდენ წინააღმდეგობა ამან დაცხო. რამდენჯერმე ესეთი რა ჩვენ ვისავლეთ და ვერ გავეანალიზეთ და ა თუ წუხებით მე მგონი უნდა გაიაზრო ძრო წაიგეთ ხო უნდა გაიაზრო და სოფხედულებიდანაც უნდა ცოტა ეязრონო მოწმუნეობა კიდე არ არის ის მოწმუნეობა სწორი თუ არაფერს არ დააშავებს არცავად გახდება არაფერად იქნება უკტავი ესე იგი ახლა რაგონია ეცი თუ ცოდვას არchainIds არ მოხდება ეს არის შეცდომა ჩაიდენ ცოდვას არchainIds მაინც მოხდება იმით რომ ცოდველი ბონების მატარებელი ხარ მაგრამ ამცოდვილ ბუნებაში რომ ღმერთში ორდები და გამolena ეკნება ცოდისა, რა თქმა უნდა ღმერთს დაგაშორებს. მაგრამ დაავადებეთ ყველა ვარიანტი დაავადებეთ. დაწმინდანები არ ავადებიან, არ დებიან. იესო ქრისტე რა არ დაავადებულა, რომ არ გაეკრა ჯვარზე? მ? პავლერა დავადებულა, არ არ უდავთული? ვინ არავად დავადებულა, მითხარით აბა. ამიტომ მო ცხოვრაშია იდან, არ ჩაიდან, ენტროფია მაინც არის. აღლა თუ ცოდვას არ ჩავიდენ მე არაფერს და არ მოყვები. გადაჭრილია პრობლემა, არ მინდა ექიმი მაში. ჩვენ ვიქნები და ვიქნებით უყვდავი. გამორჩული ეგ, წმინდანების წყვდებიან, არა წმინდანების წყვდებიან, კარგი წყვდება, ცუდი წყვდება. ეკლესიას ნუset ყვარახაც აკეთო. ხო, ესეთი ზერელემი თქმომა პრემიტიული და ეს ალბათ იმის ბრალია, რომ ძალიან დააკაბალეს რა სახელმწიფო სამდლობებამ, ვთქვათ, სახელმწიფო სამდლობებამ და და რაც ეს ტერმინიც უნდა შეიცვალოს ამ მვდელი კიდე რაღაცა გული სამრე მარტო ქართულზე იმაშია ნერე მვდელი რა საერთოდ გამწმენდელს ნიშნავს 얘가 და ბინძურმა რომ უნდა გამწმენდეს ჩემამდე წარმოუდგენელია იმიტომ რომ გამწმენდელი ისოქრატე არის ეგ არის ყველა ზე მაგარი გამწმენდელი გაგწმ인다 მასნელი გამმართლებელი ყველა დიტურს ეგ აწარებს და ყველა ბინძური ადამიანი ფართოი გადაიცება და დიპლომი აიღოთ და ამით გაიქა აგარ მე რა უნდა გამწმენდოს. ქართულად გამწმენდელშინიშნავს, აი რომ მიდიხართ იმ კაცთან რა მოდელი როქვია ბერძნულენანზე ხო? და და ქართული ფორმა არის მოდელი. სიტყვა სიტყვით ბერძნულშიც არ შეგხვდება ტექსეტში მოდელი. და ქართულში რატომ? უკაცრავად, რა რაღაცაა და ესე გამაგდა წნუბიერებაში რო შეშინებულები არიან ადამიანები. არ არის ესე პრემიტიული მიდგომა საჭირო. არა რა, ესეთი რაღაცა წესები, წაზე პირვეები და აიღლებით, დაიტანჯებით. რა საჭიროა გამთავარი ხო გავიგეთ რომ ჩვენი პრობლემა არის ჩვენი დროული აობა ამ ქვეყანაში, მერე დაავადებაქოტები და ეს აწუხებს ადამიანს და ცდილობს აკიდან თავი დაიხსნას და მეცნებიებს, იმიტომ მეუფლება ადამიან რო გადაჭრას, მარადიული პრობლემა ხრწნადობისა და კდომისა. მეცნებიებს ამოცანა ეგარი, მე თვითონ არაფერი არ შეაჩეროს კდომა. ვერ ახერხებს ამას. ამიტომ თუ ეს ვერ მოახერხა, ვინ ხელს უშლის ის ის მოვსポット მაინც და ჯოგი მაგალითად უნდა მოტეხოს, რასაც დღეს აკეთებს მსოფლიო მილიარდელები. 17 ადამიანები ნერვებს უშლის მაგათ როი ცოდეთ და ყალბი ჰუმანიზმი თვითონაც ჩვენ ზეზურნავენ. ახლა საქართველოს მთავრობა თუ გוניა თქვენ ზეზურნად ძალიან ცდები, თუნცა ყველამ გამოცა და რა ნარჯურნავს თქვენზე. ინიცირებს თქვენზე იზურებს ოჯახის წევრები თუ ყავთ და ნათესავები თუ იმათაც უყარხართ, თორე სახელმწიფო როდის იყო და ვალდებული ჩემზე იზრუნოს. სამუტების ეს არის გაცემაზე და კიფულს მართმევს. ხოლო ასე რომ ას უნდა ამოვაგდოთ თავიდან სახელმწიფო რღვის ჩვენი მშობელი. არა, ნუ სახელმწიფოს დანიშნულება ბერძილად თქוי სხვა არamia და არა ის რომ მშობელი იყოს და მშობლის ადგილი რომ სახელმწიფომ დაიკავა და ესეა ყველგან, იმიტომ არის ჩვენი საქმე ძალიან უცუდად. და უფრო უცუდად იქნება რა თქმა უნდა, ავადროთ და ყველა რა თქმა უნდა დაბერდებოდა გარდა ის ხელ. ახლა არემ არ გამოიქირებ ამ დედამიწაზე. ნაგარკོས་ ადამიანმა რა მიზანი აქვს რომ მოვიდა? და ეს ახლა ისე არ გადაიჭდება ახლა სხვადასხვა უર્თეთ გაომერიცხავი თეორიებით რომელიც სოფელში ბევრი არის. ქრისტიანისტვის უკვე ყოლაფერი გასაგებია რომ საქრისტიანული სოფხედულობა განსაზღვრას სამ პაროს ბატონს განთვისებებს წარმოაჩენს, გვეთქვის რა არის, როგორ არის ეს და უკვე გამოიმუშავებთ მიდგომის ხერხებს და გაგვათავისუფლებთ რა ცერემონიალებისგან და საქართველოს მოردمული ადამიანები არი გაუბედურებული. სულ ცერემონიალების წყვევაში არიან დავალებების, ინსტრუქციების, ვერასრულებს რა მე არაფერს. შეშინებულები და დაკომპლექსებული. ანანციას ეძებს ვერიბო ეს ანანცია ხო? და თულმა რა უნდა უთხრას? ის ეს გაუბედურული, ის ეს ამატყופია. რამდობლები გونيათ ამატყოფები არ არის ანუ ყველა მოქმედე მყდელი დღესაა ყველა ზე მაღალი დონის დაავადებული ეხლა არის შიოლაშული და ეს ყოლანა ერთად ტებაში ნაგანად გარეგნულად ორგანოები ყველაფერ გამოაპოციერვე გააპოციერება ვერ ხედავთ თუ ის როგორ არის ესე იგი სახეზე რა არის რა რომ იმის გამო რომ ეს თქვა რაღაცა ცუც შეიძლება ამიტომ მკുടება ამიტომ მკുടება იმიტომ რომ სოდული ბუნება ამას არ ჯერა რომ ქრისტემ ამის სოდული ბუნება აიო და ამ ამ ტყლაპსხეულში აღურძინებული დაბადებული სულია. გარდაიცვლება შიოლაშვილი და შეიმოსება იმ სხეულით, რომელიც რომელიც სხეულიდან ღმერთთან ვერ צარდგება. წადგება ეშმაკთან. და ეს წინს გამოსყიდულია, რომ გარდაიცვლებოდა. ახასხეული შეეს צარდგება ღმერთთან და სამოთხე შემისადგული. ამას აი ძალიან მოკლეთ ეს არი ბიბლიაში და ეხლა ეს არ დაიჯერეთ ან არა რა. აღარ არის რა საჭირო ეს ინსტრუქციები, ვაიმე, ის რატომ მოხდა თავზე? ვაიმე, ეს თვითმრავე რატომ არის? ფეხი რატომ ძალონ? აი ახლა რა არის ეს? ეს რატომ მომივიდა მე? ეს როგორ შეიძლება ხალხო? რომ ჩამოყალიბდება, სწო, სწო ხდება ღმერთი. მიედეთ მაგასთან, მიედეთ რა ახლა. ანუ მოხდა რა, რაღაცა მოხდება ამ სამყაროში, აბა. ვივენარიც რომ თავში არაფერი არ ხდება. ხო, ну პირდაპირ გაგებინთ, ну გაიგებთ თავი. რაღაცა ხან ეს მოხდება, ხან ყოფია მოგივა. हां रगतसा, ამიტომ რა, სუ ვაიმე, გონ რაღაცა დავაშავე. ვაიმე, რა დავაშავე? აა, მოჩი-მოჩი ის დავაშავე. ნუ რაღაც ცხოვריה დეგ არის შისაგან. რელიგია ხო ადამიანს აშინებს. ანუ გამთავისუფლდა რა 사ტანურ რელიგიისაგან და მეუერთ ქრისტეს და გააღზელეთ რა ცხოვრება. და ერთხელ და სამუნდამო გაიგეთ რომ ქრისტიანობას მაკანე ეჯახება, ძალიან მაგარ ქრისტიანობას მაკანა და ეს იმას კი არნიშნავს რომ რა დააშავა. კარგი თანო ეს ისე არ არის რა. მოდი ბევრ ამერ ჩვენ ვერ ახსნით და გადავაბაროთ ხომ ერთს რა. იmanıცის თავისი შვილების ამბავი. ერთნი ჯიუტნი, მეორენი მორწმუნე და დამჯერე. მივანდოთ იმას რა. ჩვენ კი და მოყ assis-ი ყარული და დაყავდეთ და ერთმანეთის რაღაცა გარყეულა. ბოლომდე თوارაფლის გაკეთება არ შეგვიძლია არ მაქემაც არალანძღვა ადამიან და თღავერ გააზრო რა, გაუთავებლად ესე იგი სუჩხლობ, სუქშურს არაფერს არ ეხმარები და კემენც თუ მათ იყავი რა ხო რამდენი გესლს ანთხევს ისეთ დონეზე მეტი რო არ შეიძლება შურის გამ შეშურდა ამ ათვე ადამიანის წარმატება ხო და ყველანაირად უნდა მოუზებნოს რაღაცა რა ეს იცი რა აი ამიტომ და ამიტომ არის წარმატება ვლეს გააკეთა ის გააკეთა არ არის ეს სწორი რა და პარალელზე ხლა სანთლების თევზა ხატების იმitho არ მოხდება თქვენი სამთხيشის შერჩეულ შემოკარგებო სატანა ებრძვის ადამიანებს განსაკუთრებით იმას, ვინც თლიანად კარდენალურად გადაუდგა სატანასთან. ყველაფერ სხვააკეთებს რომ აცნერად ჩაგაგდოს მსწუმულებაში. ეს როიცით ჩვენnabla ვიბრძოლოთ, ვიბრძოლოთ. ჩვენი ბრძოლა ადამიანების მიმართ კი არ არის. სატანური აზრები არ შემოუშავოთ და ქრისტე არ მოძონ, სატანას არ მოძონს პირველი რიგი, იმიტომ რომ მასთან ვიყავით ქრისტენდები და ქრისტე რომ მოვიდა მოშორეთ და ემისმერის ამუშავებს ყველა რესურსებს. წორებსაც ისე, რომ წყობილებიდან გამოგიყვანოს, აბულოჯანში ღმერთი დააგაგმობინოს. და სატანის სახური ძალიან ადვილად გამოიჩრება. სატანის სახურია კაცი მუდმივად შურში როარი, ბოღმაში როა, გესლიში როა, რომ წოროობს გაუთავებლად. საერთულმოს ვერ შეინახავს. ო გამცემია არაერთგულია, რაათდულია სატანის სამსახურში ყოფი ადამიანის გამოცნობა. ხო გამუდმებით რომ იცი როგორ არის რისკდება რა გულზე რა ადამიანი რა არაფリット არ უნდა შენი მიღება რა, ვინახარ, რა ხარ, რაღაცა უნდა მოგიძებნოს, ორმო უნდა მოგიხაროს, უნდა ჩაგაგდოს, თაჯდეს იჭორაოს შენზე. უამრავი რაღაცა სისულელეები დაწერო შენზე. აი საქართველოს ტელევიზია შეგარ არის მაშურად საქართველოს ტელევიზია დაფფრობელი აქვს ճორაობას. ერთმანეთს ճორამენ ლაა პოლიტიკური ճორობა, ხო, სოციალური, მეორე და ყველანაირი ეკონომი, ყველანაირი, განსაკუთრებით პოლიტიკური გარჩევები არის მაღალ დონეზე. ყველა ყველას აგინებს რა. აი ყველა ყველას აგინებს. აი მაშურად თუ შეისავლეთ. რა გაიგებს ახლა ადამიანი ვის რა არის ესე რა, არავინ არ ყოფილა მართალიაც ესე იგი. ამოქეკავენ, მე აი ამან ეს გააკეთა, ამან იცი რა, ამდენი სახლი იყიდა იმდენი, აი ეს کوردი არის, ეს ყაჩაღი არის. უი ეს ეს არის, ეს ის არის. სულ ესენი არის საქართველოში. მოსახლეობა არის დაავადებული ჩვენთან და საქართველოს მოსახლეობას ეს ճორაობა და ეს რაღაცა გარკვეულე ყალბი ჩნობები შეამოლებას ანიჭებს. განსაკუთრებით უკაცი წარმატებულია რომელიღაც პოლიტიკურ სარბელს. იმავე წუთში ამოქეკავენ ბავშვების ხელოჭავობდა. транშიობა ბავშვობაში راسკოჩაუბდა ეხლა როგორი ეგ მაინტერესებს რა როგორი შეიძლება ახლა ბავშვობაში ყველა ჩასვრილიყო და დაუწმენდა იმას და ეხლა თუ მაგ ისევ ისეთი ხარ მაშინ გადასაგდები ხარ ხო ასაშინელება ისე სწორი ყოფილა კომუნისტურ სივრცეში ათეისტები რომ რელიგია დაკიდეს ამ რელიგია ბევრი ადამიანი გამოაშტერა ესე რა საბჭოთა ძალენ ბევრი არაჯანსაღი მოსახლეობის ძალიან ბევრი ადამიანი არის დაავადებული ფსიქიურათ ჯერ აზერბაიჯანას ზღვა აქვს. ფანტაზიებში გადავიდნენ, მითებს ყმვა ყველა, პოლიტიკურს, ისტორიულს, რელიგიურს. აი ეს დღეს ასა პეტროპავლובას გილოცა, უშანგובას, ფოთოლובას, რა, სოულოცა ან პეტრევინი ყოცი ან პავლე და ან კიდე ის راس გაგიკეთებს ახლა მილოცერამდე ისკინდა. პეტრე და პავლე არი ახლა ჩვენთან საუბარს ისესწრება? პეტრე და პავლე გაბედა და რამე კავშირი აღარ აქვს თან. შეასრულეს თავისი დავალება რომელიც ღმერთმა მისცა, また кайხმო და წავიტერენ, მორჩ. მოწამმებური სიკპელით გარდაიცვალენ. რა ასმელოცა ხოლმე პეტრე და პავლე, რა რა ღმერთი არის, მიშველის ახლა პეტრე და პავლე თورا. ის ჩვენთან კონტაქტში არ არის, გამურიცხულია. არ გვიცნობენ ჩვენ. გავიდნენ ისინი წაღ მოიხადეს თავისი. სამსა გაავრცელეს ქრისტიანობა, კეთილსინდისიერად, დათანებულიას ახთო წელი შეესწევნა და ოფიციალურ მეკლეს ამ დღეები რომ დამიწესა ხათა პეტრე პავლოვას გილოცავ. მე მე ვგილოცავ თანიცე საერო გაგიბაშირო არ არის. ავაზაკე ავაზაკების აკრებულოდან გგილოცავენ ამასrot აზრებს შეხედეთ და გარკული თანხა დატოოთ აი რა სანთელი და უთოთ ამას რა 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 არიწლება ადამიანა გიშველი თუ პეტრე პავლე პეტრე პავლემ გიშველია ჩვენ იმ პეტრემ რომელიც ქრისტეს ამჯერო გაყიდა და მე ის ღმერთის წალობით და სიყვარულითა აღდგომით ეთერასთან იყო და მე თავი სამსახურში შეეღნა პეტრე მიშველის მე თუ პავლე მიშველის ერთი რა უცნაურია იცი საქართველო რა ესეი კომუნისტები მართალი იყვნენ რა რელიგია აი აი არასწორია რელიგია ნახეთ რა გააკეთა და გამშიდობებით კეთილი სრულებით და დიდი მადლობა ყოლეს